თქვათ ჯო ვილსონი. წარმომადგენელთა პალატის წევრი კონგრესმენი ვილსონი, რომელიც აცხადებს, რომ აი თავიდან იყო ტრამპისტი და მართლაც იყო ტრამპისტი და ეხლა ტრამპისტი ვარ ერთგული და აი ახლა თქვა, შეაფასეთ ეს, ყველამ შეაფასოს. აი ახლა თქვა, რომ ანაკლის სპორტი, რომელიც ააშენა ჩინეთმა, ახლა გამოიყენება პუტინის მიერ იმისათვის, რომ მიაწოდოს ირანს რაკეტები. აი ახლა ეს რო ეთქვა, რა ვიცი, რომ მარსიდან რაღაცა მოდის და საქართველოს ამაში მონაწილეობს, იმიტომ რომ ანაკლის სპორტი საერთოდ არ არის აშენებული პირველი. მეორე. ირანს აქვს სპორტი კასპიის ზღვაზე, სანაპიროზე. ენზელის სპორტი ხომ? და იქ ირანი არის საზღვაო მეზობელი რუსეთისა. დაყოფილია კასპიის ზღვა და ეს თვითონ საზღვაო მეზობლობა. მეზობელი ქვეყანაა ირანი რუსეთისა, იმიტომ რომ საზღვარი აქვს კასპიის ზღვაში ერთი. რომ რო უნდოდეს რუსეთს და კი ალბათ აწვის რაღაცებს და არა მხოლოდ სადაზრო მონაცემებს, ხომ? და ასე ვთქვათ, თანამგზავრებით იმას, რომ როგორ დაუმიზნოს ირანმა ამერიკის ასე ვთქვათ, ხომალდებს და ასე შემდეგ. თვითონებს, ხო? რა თქმა უნდა, ამას განახორციელებდა იმით, პირდაპირ ირანში შევიდოდა და წარმოიდგინეთ, ანაკლიაში რომ გამოგზავნოს პუტინმა რამე, იმ ანაკლიიდან სად უნდა წავიდეს ეს ისე ბოდვა. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ პოლიტიკოსი ერთიანი ნეიტრალური საქართველოს წევრი პეტრე მამრაძე. ბატონი პეტრე, ჩართვით გვეყოლება. ბატონო პეტრე, გამარჯობა, დიდი მადლობა. როგორ ერთვებით? ჩვენს გმადლობთ. ბატონო პეტრე, მინდა დავიწყო იმ თემით, რასაც ქვია ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ურთიერთობა, რამდენი ხანია, ხო, რაღაცა სუფთა ფურცლიდან ურთიერთობის დაწყებისა და ურთიერთობის გადატვირთვის მოლოდინში, არ ვიცი რამდენად ამერიკული, მაგრამ ფაქტია, რომ ქართული მხარე საქართველოს ხელისუფლება ყოველ შემთხვევაში განცხადებების დონეზე და სულ ახლახან პრემიერ-მინისტრმა გვითხრა, რომ მაისის თვეში დიდი აქტივობები იგეგმება, იგულისხმება ჯერჯერობით მხოლოდ რაღაც სიტყვიერი მოლაპარაკებები და რაღაცა გეგმები გვაქვს, რომელთა შედეგებსაც თქვენ ნახავთ. თქვენი აზრით ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიას რაში დასჭირდა, უკაცრავად ამერიკის შეერთებული შტატებს რაში დასჭირდა საქართველოს ტერიტორია, ან რაღაც თანამშრომლობის წამოწყება თუ გაღრმავება საქართველოს ხელისუფლებასთან და მე გამახსენდა შეიძლება ცუდი პარალელია, მაგრამ ისტორიული პარალელები საინტერესოა ხოლმე. ერეკლე მეორე ვიცით, რომ კარგახით ადრე სთხოვდა და ელჩებაც კი გაუგზავნა რუსეთის იმპერატორ ეკატერინე მეორეს იმისთვის, რომ დახმარებოდა ერთი ქრისტიანული სახელმწიფო მეორეს ეს წერილი თხოვნის ჩვენი მეფისა შეინახა რუსეთის იმპერატორმა ეკატერინე მეორემ და როდესაც დასჭირდა, მაშინ ამოიღო ის კივრიდან. ეხლა მე ცოტა მხატვრულად ვამბობ ამას. მე არ ვავლებ პირდაპირ პარალელს, ბუნებრივია, მაგრამ ფაქტია, რომ როდესაც დიდი სახელმწიფო იჩენს რაღაც აქტივობას, რაღაც მოტივები იმალება. თქვენი აზრით, რატომ დასჭირდა ახლა გააქტიურება საქართველოს მიმართულების ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებას? მე რეალისტი ვარ, მოგეხსენებათ და სწორედ იმიტომ ვარ წევრი ერთიანი ნეიტრალური საქართველოს პარტიისა, შეიკრიბნენ პატრიოტები და ამავდროულად რეალისტები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და ვარ რეალისტი და მაქვს გარკვეული გამოცდილება და ვიცი როგორ ვითარდებოდა ურთიერთობა საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის. 92 წლიდან ჩართული ვიყავი მოხერხად აქტიურად ამ პროცესში. მე ასე ვთქვათ, საკმაოდ სკეპტიკურად ვარ განწყობილი. იმიტომ რომ მართლაც ისმის კითხვები, ინტერესი რა შეიძლება გქონდეს ეს შეერთებულ შტატებს საქართველოს მიმართ. პოზიტიური ინტერესი რა შეიძლება იყოს, გესმით? აი ჩვენ გვახსოვს ძალიან კარგად, როდესაც ჩამოვიდა პომპეო, რომელიც იყო ტრამპის, პრეზიდენტ ტრამპის პირველი ვადის დროს სახელმწიფო მდივანი და საქართველოში იყო ჩამოსული და აი ესეთი დიქტატის ტონით თქვა, რომ თქვენ ქართველებმა უნდა ააშენოთ ანაკლის სპორტი, უნდა ააშენოთ. დამოუკიდებლად უნდა ისე ააშენოთ, რომ არც რუსეთი, არც ჩინეთი არ შემოუშვათ ისე ააშენეთ. ეხლა აქ აბსურდი რაში მდგომარეობდა. რო ეთქვა პომპეოს, რომ საქმე ისევ, რომ ჩვენ შეერთებულ შტატებმა უკვე გადავწყვიტეთ მრავალ მილიარდიანი, რამდენიმე მილიარდი დოლარის ინვესტიცია ჩავდოთ ამ მშენებლობაში და უკვე მოველაპარაკეთ რუსეთის ხელმძღვანელობას პუტინს, რომ უსაფრთხო იქნება ეს მარშრუტი და არავითარი შეფერხება არ ექნება გემებს
რომლებიც ანაკრის სპორტში შევლენ და გავლენ, მაშინ გასაგები იქნებოდა. ანაკრის სპორტი ხო პირდაპირ საოკუპაციო ხაზზე დგას. თბილისიდან მოგეხსენებათ აღმაშენებლის ძეგლიდან რუსულ ბაზამდე პირდაპირზე დაახლოებით 30 კილომეტრია, მეტი კი არ არის. და იქ პირდაპირ ამ ხაზზე დგას. ვინ გაბედავს შემოსვლას გლობუსზე, როცა შეერთებულ შტატებსაც არ უნდათ არავითარ შემთხვევაში და ერთადერთი ქვეყანაა მთელ დედამიწის ზურგზე, ვისაც პუტინი და პუტინის რუსეთი არავითარ პრობლემას არ შეუქმნებს, არც უსაყვედურებს, ეს არის ჩინეთი. და თანაც რაც შეეხება ასე ვთქვათ მასშტაბებს. ჩინეთმა როგორც კი გამოხატა ინტერესი, მხოლოდ გამოხატა, არაფერზე ხელი არაა მოწერილი, როგორც მე ვიცი და ფულიც ჩადებული არ აქვს. მაშინათვე ბელგიური დიდი ფირმა შემოვიდა რაღაც ამ იმაში ტენდერში და რაღაცა დაიძრა, ხო? ეს სახეზეა. აი ხლა რო იყო ჩამოსული შეერთებული შტატების წარმომადგენელი რამდენიმე თვის წინათ. პრესაში გავიდა რომ საუბარში მათ შორის ახსენეს ანაკრის სპორტი. ეხლა პრაქტიკულად დარწმუნებული ვარ მე იმაში, რომ თუ შეეხებოდნენ ასე შეეხებოდნენ, რომ არავითარ შემთხვევაში არ შემოუშვათ ჩინელები. ეხლა ისმის კითხვა, ჩინელები არ შემოუშვა, რუსეთი არ შემოუშვა, ხო? ამერიკა არ შემოდის. ვინ ააშენებს ამ პორტს და უფრო მეტიც. უსაფრთხოება იმისა, რომ მთელი მსოფლიო დაინახავს, ეს მარშრუტია, რომელსაც რუსეთი თავის სამხედრო გემებს რეიდზე არ დაუყენებს და არ ჩაშლის, ხო? იმიტომ რომ ისედაც დგას რუსეთი, ხო? დიახ. ჩინეთის გარდა არავინ არ არის, როგორც მაგალითი. გარდა ამისა, რუბიომ დაურეკა პრემიერ-მინისტრს. დიახ. და ილაპარაკეს რუბიომ და კობახიძემ, რუბიომ დარეკა. ეხლა ვრცელდებოდა ინფორმაცია მანამდე, მე ნამდვილად არ ვიცი, რუბიომ რაზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრთან, და ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ რუბიო, რომელიც ხაშურის მთლიანად მოწყვეტილია რეალურ პროცესებს, ვთქვათ, მოლაპარაკებებს, იქნება ეს უკრაინასთან დაკავშირებით, თუ ირანთან დაკავშირებით, სულ სხვები დადიან, რუბიოს არც კი უშვებენ. ვიტკოფი, სიძე ჯარედ კუშნერი და ასე შემდეგ, ხო? ეს რუბიო ურეკავს ხოლმე სხვებს, ასე ამბობენ, ეს ინფორმაცია ვრცელდება, რომ მხოლოდ იმისათვის, რომ უსათუოდ შემოდით ჩვენს მშვიდობის საბჭოში, ტრამპ რო გამოაცხადა. ყველა შეუძლია შემოვიდა მშვიდობის საბჭოში, ოღონდ $1 მილიარდი გადაიხადეთ ამისათვის. იმიტომ ტრამპი ყველაფერში ფულსირებს. ეს მისი საჯარო გამოცხადებაა. მილიარდი თუ მილიონი, ბატონო პეტრე? მილიარდი. მილიარდი. თუ გავსვათ მაშინათი პუტინმა დადებითი რეაქცია მისცა ამას და საინტერესო გზით. პუტინმა თქვა, ჩვენ შემოვალთ, კარგი საქმეა, მილიარდსაც გადავიხდით, ოღონდ მიმართავ შეერთებულ შტატებს. ეს $1 მილიარდი აიღეთ იმ მრავალი მილიარდისაგან, რაც რუსეთის კუთვნილებაა და გაყინულია ეხლა შეერთებულ შტატებში. აიღეთ და მოიხმარეთ და შემოვალთ. როგორც მაგალითი, ხო? დანარჩენები არ შემოდიან, მე მგონი რაღაცა ცენტრალურ აზიაზე იყო ლაპარაკი თავიდან თითქოს გამოხატეს და მე არ მაინტერესებდა, არ ვაკვირდებოდი ვინ შევიდა, ვინ არა, მაგრამ ჯერ $1 მილიარდი უნდა გადაიხადო საწყო, მე უნდა შემოხვიდე. ანუ ყველა შემთხვევაში, რომ შეერთებული შტატები დღეს მაინც და დღეს არის რთული ვითარება. ტრამპის რეიტინგი დაცემულია როგორც არასდროს და განაგზობს ვარნას. 75% ამერიკელებისა სხვადასხვა გამოკითხვებით მოხს ირანში, ასე ვთქვათ, მოხდა სამხედრო ოპერაციას, ომს და მის შედეგებს. და ამბობს, რომ გამართლებული არ არის და ამან არ შემატა შეერთებულ შტატებს არაფერი დადებითი. კალიფორნია, უდიდესი შტატი, ერთ-ერთი შეერთებული შტატებისა, ცალკე აღებული კალიფორნია, მოგეხსენებათ შტატი სახელმწიფოა, state ინდუსტრიად საქართველოს ნიშნავს. ცალკე აღებული კალიფორნია მეოთხე ეკონომიკაა მსოფლიოში დღეს. და მას აქვს აი ეხლა კრიზისში შედის და ძალიან დიდ კრიზისში, იმიტომ რომ ორმუზის სრუტის დაკვეთის გამო კალიფორნიას რო სჭირდება 4,000 ბარელი თქვათ და უფრო მეტის დღეში, იქიდან 3,000 აკლდება და არაფერი გზა არ აჩანს ჯერჯერობით, რომ სადმე ეს იშოვოს, რომ არ გაჩერდეს კალიფორნიის ცხოვრება და პირველ რიგში ინდუსტრია და ის რომ აი ვითაც ეს კალიფორნია არის ერთ-ერთი უმდიდრესი შტატი და თანაც მეოთხე ადგილზეა მსოფლიოში, აი ქვეყნები რო ჩამოთვალოთ და ცალკე კალიფორნია განიხილოთ შეერთებული შტატების გარეშე მეოთხე ადგილზეა. აი იქაც ასეთია, გარდა ამისა ფასები თქვათ საწვავს $125 დღეს ბარელი.
ბატონო პეტრე, ისევ საქართველოს ამერიკის ურთიერთობებს რომ ისინი რაღაცნაირად კი მოულიან თავიანთ თავს. რაში შეიძლებოდა დასჭირვებოდა ამ ეტაპზე ამ ტიპის აქტივობას გამოჩენა ამერიკის შეერთებულ შტატებს? მე ვფიქრობ იმის გამო რომ აქედან იყო აქტივობა. გახსოვთ თანამიმდევრული აქტივობა იყო აქედან. ჩვენი ელჩი ვიცი აქტიურად მუშაობს ამაზე, იყო ცნობები, ჩვენი პრეზიდენტი რუბიოს შეხვდა, ელაპარაკა, შეხვდა კი ფეხზე დგომით და რაღაცა მიღებაზე, მაგრამ ელაპარაკა, ამაზე იყო ლაპარაკი, კიდე იყო რაღაცა ასე ვთქვათ კონტაქტები საგარეო საქმეთა სამინისტროდან, რომ გვინდა, არაერთხელ განაცხადა პრემიერმა. პრემიერი რომ ამას აცხადებს, ამას საელჩო მაშინაც ვიაწვდის ამერიკის საელჩო თბილისში, მაშინაც ვიაწვდის ვაშინგტონს. რომ აი საქართველოს პრემიერი აცხადებს, ჩვენ უსათუოდ აღვადგენთ სტრატეგიულ პარტნიორობას შეერთებულ შტატებთან, ჩვენ ამას გავაკეთებთ. აი ახლა პრემიერმა თქვა, მაისში იქნება რაღაცა ძრა. რომ ეს ყველაფერი ასეა, მაგრამ მე რას ვამბობ, იცით? აი თქვათ ჯო ვილსონი. წარმომადგენელთა პალატის წევრი კონგრესმენი ვილსონი, რომელიც აცხადებს, რომ აი თავიდან იყო ტრამპისტი და მართლაც იყო ტრამპისტი და ეხლა ტრამპისტი ვარ ერთგული და აი ახლა თქვა, შეაფასეთ ეს, ყველამ შეაფასოს. აი ახლა თქვა, რომ ანაკრის სპორტი, რომელიც ააშენა ჩინეთმა, ახლა გამოიყენება პუტინის მიერ იმისათვის, რომ მიაწოდოს ირანს რაკეტები. აი ახლა ეს რო ეთქვა, რა ვიცი, რომ მარსიდან რაღაცა მოდის და საქართველოს ამაში მონაწილეობს, იმიტომ რომ ანაკრის სპორტი საერთოდ არ არის აშენებული პირველი. მეორე. ირანს აქვს სპორტი კასპიის ზღვაზე, სანაპიროზე. ენზელის სპორტი ხომ? და იქ ირანი არის საზღვაო მეზობელი რუსეთისა. დაყოფილია კასპიის ზღვა და ეს თვითონ საზღვაო მეზობლობა. მეზობელი ქვეყანაა ირანი რუსეთისა, იმიტომ რომ საზღვარი აქვს კასპიის ზღვაში ერთი. რომ უნდოდეს რუსეთს და კი ალბათ აწვის რაღაცებს და არა მხოლოდ სადაზრო მონაცემებს, ხომ? და ასე ვთქვათ, თანამგზავრებით იმას, რომ როგორ დაუმიზნოს ირანმა ამერიკის ასე ვთქვათ ხომალდებს და ასე შემდეგ. თვითონებს, ხო? რა თქმა უნდა, ამას განახორციელებდა იმით, პირდაპირ ირანში შევიდოდა და წარმოიდგინეთ, ანაკლიაში რომ გამოგზავნოს პუტინმა რამე, იმ ანაკლიიდან სად უნდა წავიდეს ეს ისე ნუ ბოდვა. კი, ვიცით, დაიბეჭდა რომ პეტრე სისკარიშვილი უხდის ფულს ამ ლობიზმში და ლობიზმი. არასოდეს ვილსონი არ დაასახელებს პუტინს ხოლმე, როგორც ვთქვათ, რომ პუტინი მართავდეს არა. მართავს საქართველოს თურმე ჩინური კომპარტია და ირანის საერთოლები. რატო ვახსენებ ვილსონს? ვინმე საპირისპირო თქვა? კონგრესმენმა ან სენატორმა და სენატორი რიში და შახინი, გავრენიანი სენატორები. რიში არის თავმჯდომარე სენატში საგარეო ურთიერთობებისა. გახსოვთ მისი გამოსვლები საქართველოს ხელისუფლებასთან დაკავშირებით. მახსოვს, და ბატონო ეცად უარყოფითი არ მინდა განმეორება. ბატონო პეტრე, კიდევ მინდა გავიხსენო, რომ სხვათა შორის გაცილებით ადრე ამერიკის სახელმწიფო, აი როდესაც სახალიფო არსებობდა, ტერორისტული სახელმწიფო, მაშინ სახელმწიფო დეპარტამენტი ამერიკის შეერთებული შტატების ანგარიშებს აქვეყნებდა და იქ ყოველთვის იყო მითითება, რომ თურმე ტერორისტებით აი ამ ისლამურ სახელმწიფოს ტერორისტულს ამარაგებს პანკისის ხეობა. და საერთოდ არ იყო ნახსენები, რომ საზღვარი არ ქონდა პატარა პანკისის ხეობა, როგორ შეძლებდა ამდენი ტერორისტის, თითქოს მომიჯნავე იყო პანკისის ხეობა და ისლამური სახალიფოს საზღვარი და ასე გადადიოდნენ აქედან ტერორისტები, არასდროს არ იყო ნახსენები თურქეთი. ანუ არაფერს ახალს თვისებრივად ვილსონი პრინციპში არ ამბობს. არა, მე იცით რას გულისხმობ? მე გულისხმობ იმას, რომ იქ გადამოწმება და რაღაც ელემენტარული გეოგრაფიის ცოდნა არ არის ხოლმე საჭირო, რატომ ყავს? რა თქმა უნდა, ეს სხვადასხვა არის ხარისხობრივად. იცით, აი ნაწილობრივად ვერ დაგეთანხმებით კიდე რატომ? იცით, მაშინ პანკისის ხეობაში იმყოფებოდა რუსლან გილაევი და რამდენიმე ასეული მისი მებრძოლი. რომლებიც შემოვიდნენ მოგეხსენებათ ჩეჩნეთიდან. ისინი პროპელერით ხო ვერ გადაფრინდებოდნენ, ხო კვეთავდნენ თურქეთის ტერიტორიაზე და ამაზე თურქეთი ნახსენები არასდროს არ იყო. ეს მახსოვს ზუსტად. ეს სხვა საქმეა, მაგრამ ის მე ხო ხდებოდი მაშინ ამერიკის სპეცსამსახურის წარმომადგენლებს და ბრიტანეთის და სხვა. ის რომ ვახაბიზმი მაშინ და ხო პანკისელები ამას არ მალავდნენ, ყვაოდა პანკისის ხეობაში, ლიტერატურას შემოდიოდა.
ის რომ ტერორისტები პოულობდნენ იქ თავშესაფარს და გვარებად ვიცოდით ვინ იყვნენ ისინი, ხო? ეს ყველაფერი იცით რომ მე წავიდნენ იქიდან და იბრძოდნენ ისლამურ სახელმწიფოში. ეს ყველაფერი ფაქტია. სხვა საქმეა, რომ თქვა თურქეთს, როგორც ნატოს წევრს და თავის დიდ მოკავშირეს არ ახსენებდნენ რომ თურქეთს საგზავნის და იქიდან რაღაცა ხდება თქვა. ეს სავსებით ასე ვთქვათ შესაძლებელია, მაგრამ ბანკისი პრობლემა იყო, დიდი პრობლემა იყო და მე გავხსოვთ, როცა გადავიდნენ ესენი აფხაზეთში. ეს შევარდნაძის პერიოდში, მაგრამ სააკაშვილის პერიოდშიც იმავეს ამბობდნენ, ეს სააკაშვილის მმართველობის ბოლო პერიოდი იყო და ის და მაშინ არ იდგა ასე მწვავედ ბანკისის ხეობა. რასაც თქვენ ამბობთ, ის მახსოვს, მაგრამ სააკაშვილის დროსაც მე მახსოვს როგორი იყო და რომ ეს მაინც სულ სხვა არის და როდესაც სენატის დონეზე და წამოიღეს პალატის დონეზე კონგრესმენები ერთხმათ ამბობენ მსგავს რაღაცებს და არავინ არ არის სხვა. გამოვისულიყო თქვა სახელმწიფო დეპარტამენტის წამოადგენელი და ეთქო რომ ჩვენ ვამოწმებთ ყველაფერს და არა ჩვენი კი ნუახსენებთ თქვა ვილსონს და ნუახსენებთ თქვა იმ ორ სენატორს, მაგრამ თქვის სიმართლე არავინ არ ათქვა. არც ერთხელ. და მერე შემოვიდა ინფორმაცია რომ საქართველოს ასე ვთქვათ ამ ცდილობების შედეგად იქიდან წერილი იყო გამოგზავნილი ფორმულამ ტელევიზიამ შეკითხვა გაუგზავნა სახლებს და კი მიიღო პასუხი გამოაქვეყნა რომ ჩვენ ნაცი დავაკვირდებით საქართველოს როგორ მოიქცევა და თუ ჩვენ შევატყვეთ რომ საქართველოს მართლა ესე იქცევა რომ იმსახურებს რომ აღდგეს სტრატეგიული პარტნიორობა აი მაშინ ნახოთ ეს არის დიდი უსამართლობა იმიტომ სტრატეგიული პარტნიორობა თუ წახდა რომელიც ვთქვათ იყო ადრე წახდა მხოლოდ იმის გამო რომ უკრაინელებს რო უარი უთხრა საქართველოს ხელისუფლებამ იერარქიის მიწოდებაზე ჯაველინები რომელიც 80 მილიონზე მეტი იყო გადახდული დოლარი და მე კიდე მეტი ხო და აი ეს ბუკები ამაზე რო თქვა უარი მე ჩაერთო შეერთებული შტატები და კერი დეგნანეს გამოქვეყნებულია ყველაფერი უკრაინელების მიერ ეს ჭორი კი არ არის საქართველოს გავრცელებული კასიანოვმა გამოაქვეყნა რომ კერი დეგნანს უთხრეს უარი საქართველოს ხელისუფლებამ კატეგორიული უარი უთხრეს და აი მაშინ კი წახდა რა ის პარტნიორობა სტრატეგიული როცა გეუბნებით გადაეცე დღეს მთელი ეს იარაღი მე რა რო დაიწყება ომი რომ როცა აუხსნეს რომ მაშინ ომი დაიწყება რუსეთი წამოვა ნუ რა ხო უნდა იბრძოლოთ და თავისუფლებისათვის 3 მილიონი არ მოკვდება სამ დღეში ხო დიახ ეს პარტიზანული ბრძოლა გააგრძელეთ და მაშინ წახდა სტრატეგიული პარტნიორობა მადლობა ღმერთს რომ ჯეი დი ვენსი არ ჩამოვიდა საქართველოში როცა ჩავიდა აზერბაიჯანსა და უკრაინაში იმიტომ რომ გასეს ბაზები და ძალიან მკვეთრი რეაქცია იქნებოდა სულ ცოტა ბორდერიზაციის ისეთი აქტი ჩატარდებოდა რომელიც ჩორჩანას მიტაცებას მილიონი კვადრატული მეტრი მიიტაცეს მაშინ დაჩდილავდა მთლიანად ვახსოვდეს სადაც ვართ რეალისტები ვიყოთ დიახ, ბატონო პეტრე, რეკლამის გამო მცირე ხნით უნდა შევწყვეტოთ გადაცემა, ჩვენ მალე დავბრუნდებით და გველოდეთ. ჩვენ ბრუნდებით ეთერში, განვაგრძობთ საუბარს ჩვენ სტუმართან, პეტრე მამრაძესთან ერთად. ბატონო პეტრე, მოკლედ რომ შევაჯამოთ მაშინ, რა შეიძლება ველოდოთ საფრთხის ანუ საფრთხების თვალსაზრისით, აი ამ პერსპექტივიდან რომ მაისში სულ სხვა ტიპის ურთიერთობა დაიწყება საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის და შემდეგ უკვე გადავიდეთ ევროკავშირთან საქართველოს ხელისუფლების ურთიერთობაზე. არაფერს კარგს არ ვერი და გავიბეორებ ამას. საუბარი რა შეიძლება შეეხებოდეს, თქვათ ისევ და ისევ ჩინეთთან ურთიერთობა. რო თქვენ გაქვთ მოწერილი ხერი, რომ ჩინეთია თქვენი სტრატეგიული პარტნიორი, ხო? ესე და ჩვენ ახლა ესეთი პრობლემები გვაქვს ჩინეთთან. აგერ ანაკლიაზე იქ თითქოს არაფერზე არა ხელი მოწერილი, მაგრამ მაინც ჩინეთის ასე ვთქვათ სახელი გაშღერდა, როგორც ქვეყნის სახელი ანაკლიას დაკავშირებით. ეს მიუღებელია. ვთქვათ, აგერ ხო ხედავთ ირანთან როგორი პრობლემები გვაქვს და თქვენ ხართ ქვეყანა რომელიც ძალიან ახლოს ხართ ირანთან და ჩვენ მოვითხოვთ იმას რომ ასე იგი რა ვიცი რა დაცული იყოს და არ იყოს რაღაცა თქვათ შეღწევა იქიდან და აქედან და მოძრაობა კი ბატონო გააკონტროლონ არაფერი ეს არ არის ეს თუმცა არიან ირანელები ჯერ წლების წინათ ჩამოსულები საქართველოში სწავლობენ მათ შორის და განათლებული ხალხი არის საელჩო რა თქმა უნდა და ასე შემდეგ, მაგრამ რაღაცა პოზიტიური რაც შეიძლება მდგომარეობდეს იმაში, რომ ესე იგი ეროვნული საფრთხეების საკითხებში პოზიტივი, ეკონომიკაში პოზიტივი, განცხადების დონეზე
რომ ჩვენ ნახეთ საქართველოს და დავწუნდით რომ ეს არის დემოკრატიული ქვეყანა, რომელშიც დემოკრატიულად არჩეული ასე ვთქვათ ხელისუფლება არსებობს და ასე შემდეგ. აი ნახეთ ატლანტიკ კანცელმა როგორი რეიტინგი მისცა საქართველოს რამდენიმე კვირის წინათ, ხო? უმაღლესი, რასაც ქვია, შესანიშნავი და სოფლიოშიც როგორი ადგილი აქვს ჩვენს ქვეყანას. ყოველხრივ, ხო? აი ამას არ ვერი, განცხადებასაც კი არ ვერი. აი ესეც ამ დონეზე და მოთხოვნებს უფრო ვერი, იმიტომ რომ შეერთებულ შტატებში ასეთი ვითარებაა. შემთხვევით კი არ ვამბობდი მე, რომ დაასრულდეს მაშინ ჯერ ირანში არის იყო დაწყებული ეს კატასტროფა რაც მოხდა, ხო? აგერ რუბიო გამოვიდა ახლა და თქვა რომ აღმოჩნდა რომ ირანს აქვს ეკონომიკური ბირთვული იარაღი ხელში, ეს არის 40 სრუტე. და ამიტომ სულ სხვა პოლიტიკას უნდა გადავიდეთ ირანთან. ანუ უნდა დავასრულოთ ეს ყველაფერი რაც არის, რუბიომ თქვა თავის გამოსვლაში. ესმით, იმიტომ რომ ხედავენ რომ ვერაფერს ხდებიან. არც ერთი ის მიზანი რაც შეერთებულ შტატებს დასახული ჰქონდა ტრამპმა გაახვევან 28 თებერვალს, არც ერთი მიღწეული არ არის. საპირისპირო ზარარი კი არის კოლოსალური. ესმით? აი ამ ვითარებაში როცა დღევანდელი ადმინისტრაციის და ტრამპის პირადად რეიტინგი აი ასე ვარდება, მე ვიმეორებ ეს მე კი ამბობ ან მიხარია ან არ მიხარია რაღაცა ვარდება, ეს არის რასაც აქვეყნებენ ამერიკელი მეცნიერები თავისი გამოკითხვების შედეგად, ხო? რა ვიცი, როგორი სტრატეგიული პარტნიორობა უნდა აღდგეს და რა სიკეთე უნდა მიიღოს საქართველოს. უბრალოდ არ ვიცი. სამაგიეროდ შიში, ასე ვთქვათ, სიფრთხილე და გარკვეული ასე ვთქვათ, იმას პრობლემებს ხედავ. იმედია ჩვენი ხელისუფლება მართლაც არ დათმობს იმისათვის, რომ იყოს რაღაცა ხელის ჩამოთვლების კადრი, რასაც სააკაშვილი კადრულობდა. კადრის გულისთვის, ტელეკარტინგის როგორც სააკაშვილი თქოდა გულისთვის, ესე იგი აზიანებდა საქართველოს ეროვნულ ინტერესებს, ესე იგი საერთოდ პრობლემაა. ამაზე არც ფიქრობდეს, თავში არ მოსდიოდა. თავარია თვითონ გამოჩენილიყო კადრში და ხელის ჩამორთმევა ყოფილიყო ან რაღაცა დადებითი განცხადება მასზე ამერიკელების თუ ევროპელების მხრიდან. ეს აღარ არის მადლობა ღმერთს და იმედია რომ ეს იქნება შენარჩუნებული. ბატონო პეტრე, ასევე ძალიან უცნაური არის საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულება ევროკავშირთან, რაღაც ურთიერთმოლოდინია საქართველოს ხელისუფლება მოელის, რომ ევროკავშირი 2028-2030 წლებისთვის შეიცვლება და იქნება ის ნამდვილი ევროპა, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია, იმ ფასეულობებით, რაც ჩვენ მოგწონდა, ხოლო ევროკავშირის ხელმძღვანელობა იმედოვნებს, რომ საქართველოს ხელისუფლება შეიცვლება და ისეთი იქნება, როგორც მათ წარმოუდგენიათ. ნუ ეს ურთიერთგამომრიცხავი მოლოდინები ამდენად მე არ ვიცი რა და როგორ მოხდება, მაგრამ აქ ჩემი აზრით ყველაზე საინტერესო არის ის, რომ ვთქვათ, აი მოლდოვის ხელმძღვანელმა პრეზიდენტმა სანდუმ განაცხადა, რომ ძალიან სწრაფად შევლენ ევროკავშირში, თუ მოლდოვა შეუერთდება რუმინეთს, ეს ნიშნავს, რომ მოლდოვას სახელმწიფოებრიობა თუ გაუქმდება და მეორე მხრივ ზელენსკის განცხადებაც იყო ყურადსაღები, რომ კონკრეტული თარიღის დასახელება სურთ, ვინაიდან წინააღმდეგ შემთხვევაში ისევე დაკარგავთ უკრაინას, როგორც საქართველოს პრინციპში ადეკვატური არის შეფასება, მაგრამ უკრაინასთან აი ტერიტორიების საკითხიც, როგორც ჩემთვის ცნობილია, ექსპერტებიც და პრინციპში უკრაინის ხელისუფლებაც მიმხვდარია, რომ 91 წლის საზღვრებში, საბჭოთა კავშირის დაშლის პერიოდისთვის არსებულ საზღვრებში უკრაინა ვეღარ დაბრუნდება და იმ ტერიტორიებს, რომელიც ამჟამად უკავია შეიარაღებულ ძალებს რუსეთის ფედერაციის, ისინი ვერ დაიბრუნებენ და ეს ტერიტორიები დარჩება რუსეთის ფედერაციის ხელში. ანუ ტერიტორიების დაკარგვისა და სახელმწიფოს გაქრობის პრეცედენტი არის იმ დროს, როდესაც ჩვენ გვაქვს ორი ტერიტორია არ მეყვარს ეს სიტყვა, ორი საქართველოს ორი რეგიონი, რომელიც 2008 წელს პრინციპში რუსეთმა ისე მოაწყო პოლიტიკურად, როგორც მას უნდოდა და 2008 წელი კი იყო პრელუდია იმ გეოპოლიტიკური დაპირისპირების, რომელიც ახლა მიმდინარეობს. აი ეს ორი რამ უკრაინისა და მოლდოვის მაგალითი რას ნიშნავს და ეს რა პერსპექტივას უსახავს გვისახავს ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის თვალსაზრისით. ჩვენს საერთოდ არ შეგვეხება და კარგია რომ აი პაპუაშვილის განცხადება მოვისმინე, შეიძლება სხვების გამოვიდნენ, რომ არავითარ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლება არ იმოქმედებს ის, როგორც ვთქვათ, მოლდოვის ხელისუფლება რომ აცხადებს, რომ აი გვინდა რუმინეთში და შესაბამისად არც უკრაინა. ეს არ იქნება. ეხლა ნახეთ, ძალიან დიდი სხვაობაა მოლდოვასა და ყველა სხვა სახელმწიფოსთან შედარებით სხვაობა და რა თქმა უნდა უკრაინა და საქართველოს არაფერზე კერძოდ საზღვარი
შუა საუკუნეების განმავლობაში რომინელები უკვე ჩამოყალიბებული ეთნოსი, თავის დროზე დაკები, რომანიზაცია მოხდა რომის იმპერიის მხრიდან და ამიტომაც არის რომანული ენა, ცხოვრობდნენ სამ სამთავროში. მაშინ ხო სამთავროები იყო, თავადები, აი როგორ საქართველოში იყო თქვა, შის სამთავრო დაყოფილი. ამან ტრადიციულად ჰქონდათ სამი სამთავრო: ბალახიის, ტრანსილვანიის და მოლდოვის. სვაშოვის მოლდოვის უდიდესი ნაწილი სამთავროში არის რუმინეთში და ის მდინარე მოლდოვა, რომლის სახელს ატარებს დღემდე მოლდოვის რესპუბლიკა, ეს არის რუმინეთში. შესაბამისად, რო ნახოთ მე მათი ბედი, ხან ვის მიქონდა, ხან ვის. ან ერთი სამთავრობა, ან ერთი სამთავროს ერთი ნაწილი, მეორე სამთავრობას მეორე ნაწილი. მაგრამ ეს კი რჩებოდა ხალხის მეხსიერებაში და თავარია რუმინელები იყვნენ და მოლდოვის სახელმწიფო ენა ოფიციალურად შევიდეს ნახოს ყველამ კონსტიტუციით არის რუმინული. არავითარი მოლდოვური ენა არ არსებობს, რაც კომუნისტების დროს წერდნენ. რუმინული ენა მოლდოვის კონსტიტუცії და შეგიძლიათ თუნდაც რუსულ ვიკიპედიაში რომ შევიხვიდეთ, ნახავთ რომ რუმინული ენაა. შესაბამისად, მოლდოვამ დაიშალა თუ არა საბჭოთა კავშირი, მაშინათვე გამოაცხადა რომ უნდა შეერთება რუმინეთთან, რომელშიც თავმოყრილია დანარჩენი მოლდოვისა და დანარჩენი ორი სამთავროს დიდი ნაწილი. რაღაცა შერჩა თქვათ უნგრეთს, რაღაცა სხვას, ეს რთულია და ზეპირად რა თქმა უნდა ამაზე ლაპარაკი მხოლოდ სპეციალისტ შეუძლია, ხო? ეს არ უნდა გვიკვირდეს. აი ეს რომ განაცხადა მოლდოვის ხელისუფლება, მაშინათვე შეუქმნეს, იცით როგორ კეთდება ეს ამბავი, პრობლემა, ნეპრისპირეთის პრობლემა. დადგა იქ არმია თავიდან, ნახოთე. მერე ეს უკვე გაიყინა ეს რუსეთის, ეხლა დგანან ჩემო ბატონო სამშვიდობო ძალები რუსეთიდან და ეს ყველაფერი არის მინიატიურული. თვითონ მოლდოვა 33,000 კვადრატული კილომეტრი, ხსაქსოს ნახევარია. ეს კიდე 10%-ია მოლდოვისა დარჩენილი. და რა თქმა უნდა მილევად რეჟიმში იქ ცხოვრება საერთოდ აი რო იყვენ შეწყდა. მოლდოვას არ აქვს ეს აღნიშნეთ საზღვარი რუსეთთან საერთოდ, აქვს საზღვარი უკრაინასთან და რუმინეთთან და მოლდოვა როგორც ასეთი კომუნისტებმა შექმნეს უკრაინის რესპუბლიკის შიგნით 20-იან წლებში. მოლდოვის ავტონომია. ასე რომ, როდესაც თქვათ მოლდოვის რომელიმე წარმომადგენელი, ლიდერი, მოქალაქე და სხვა იტყვის რომ ჩვენ გვინდა რუმინეთთან შეერთება, ეხლა არ მინდა წარმოვიდგინოთ რომ სამი სამთავრო ყოფილიყო თქვათ იმერეთის, ქართლის და კახეთის. და ენა ყველგან ყოფილიყო რა თქმა უნდა ქართული, ყველას გვესმის ერთმანეთისა, შეიძლება ოდნავ განსხვავება იყოს კიდოში, საყოფაცხოვრებო ენაში, ხო? რაც ყველგან არის მსოფლიოში. ხო? მაგრამ ენა ერთია და შეგნება იმისა რომ მე ვარ რუმინელი, ან მე ვარ ქართველი. ეს ყველგან ასეა. აი ეს არის. ამიტომ ეს სულ სხვა რამეა, მაგრამ ეს არის ძალიან რთული რამ. ნატოს წევრია რუმინეთი. ხო? და არ შეერთდნენ მოლდოვას, სანამ ესე იგი არ შევიდა, რა თქმა უნდა, DST-ში უნდა შესულიყო, შევიდა, ODKB-ში უნდა შესულიყო, DST-დან, ეხლა გამოვიდა მოლდოვა. აი ეხლა მოეწერა ხელი. აი ახლა თვეების წინა. სულ სხვა ვითარებაა. სულ სხვა ვითარება უკრაინა. აგერ მერცაც უსმენდი, მე ხო უკვე ისე ვთქვი რომ დავინახავ ხოლმე ვიღაცის გამოსვლას არ იყოს ხელოვნური ინტელექტის მომზადებული. მე უსმენდი კანცლერს თქვა რომ მშვიდობა თუ დამყარდება უკრაინაში, უნდა გვესმოდეს, რომ ეს ვერ მოხდება თუ არ დათანხმდა უკრაინა იმას, რომ მისი ტერიტორიას ნაწილი, ასე ვთქვათ, დარჩება რუსეთში, როგორც ახლა არის. და მე უკვე შეიძლება რომ მშვიდობა იყოს დაშენებული. გარდა ამისა, ლაპარაკად რჩება, არავინ არ აპირებდა უკრაინის მიღებას, არც ნატოში, არც ევროკავშირში და არც აპირებს. აი გავსოთ საქართველოს რომ ნატოში რო ქონდა სტატუსი, ხო? კი. კანდიდატის იქ ასპირანტის სტატუსი. მე ასპირანტი პლუსით. მე ქონდა ასპირანტი 2 პლუსით. და როცა ველაპარაკებოდი ნატოს სამოგელოს პატიოსთან წესიერ ადამიანებს სამხედროებს და არასამხედრო არა. Never ever არასოდეს არ მოხდება ეს ამბავი გამორიცხულია. როგორ უნდა შევიდიოდეს ნატოში ქვეყანა, როცა ორი ბაზა იმ ქვეყნისა რომელიც ოკუპანტად არის წოდებული და რომელთან საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობა არ აქვს, ხო? ანუ ბატონო პეტრე, უკრაინა, დარჩენილი უკრაინის ტერიტორია შეიძლება შევიდეს ნატოში თუ იმასაც გამორიცხავს? არა, ეს არც იმას აპირებდნენ. აი გავსოთ ჯეფრი საქსმა რომ მოყვა. კი, მახსოვს. მოყვა რომ დეკემბერში 2021 წლის
კი, ანუ 2 თვით ადრე ვიდრე პუტინი შეუტევდა უკრაინას, პუტინის ჯარი, ხო? დაურეკიო ჯეიკ სალივანს, თავის მეგობარს ერთად მუშაობდნენ ადმინისტრაციაში წლების განმავლობაში სხვა ადმინისტრაციებში. და ჯეიკ სალივანი იყო მოგეხსენება ძალიან მაღალი თანამდებობა ბრეჟინსკის რო ქონდა და კისინჯერს, ეს კი უსაფრთხოების დარგში თანაშემწე პრეზიდენტისა. მაშინ ბაიდენი იყო და უთხარი ჯეიქს, ეხლა რა ხდება ამ ნატოზე წახილი და უკრაინის ნატოში შეყვანით ღუპავთ ქვეყანას? ხო დაიღუპება უკრაინა ამის შედეგად. ჯეიკი კიდე მეუბნებაო, გაჩერდი, ჯეფრი, გაჩერდი, არავინ არც კი აპირებს უკრაინის მიღებას ნატოში. და მაშინ მე ვუთხარი და კი მაგრამ რა შეებით ქვეყანას ღუპავთ, ესე იგი იმის გამო რაც არც კი არსებობს? აი ეგ არის. ეხლა უკვე წერენ მთელი დღე ვკითხულობდი რომ დაჩქარებული გაწევრიანება გამორიცხულია საფრანგეთმა გერმანიამ სხვებმა უარი თქვეს, მაგრამ ჩვენ პროცესებს ხელი შეუწყოთ შეღავათები, თქვათ ვაჭრობის ხრივ, რაღაცის ხრივ, რომ ეს უკვე პროცესშია გაწევრიანებისა. პროცესში ვიყავით ჩვენ გავსოთ შევარდნაძე როდის უთხრა სოლანას. სოლანო კარი ღია შემოდითო ესო. კარი თუ ღია დააჩქარეთ ეს ამბავი, ეს გავიდა ეთერში მაშინ, იმიტომ რომ კარებში დგომა სახიფათო რამაა. შევარდნაძე მაგარ განმარტა რომ კარებში დგომა ფილტვების ანთებას იწვევს ხოლმე. ღია კარში დგომა და ფილტვების ანთებას დაგვემართა და ბევრად უარესი, ხო? დიახ. ასე რომ ესეთი ვითარება, ეს არის სიტყვების თამაში, რომლის უკან არაფერი არ ადგას დიდი მავნელობის გარდა. და როცა გავრცელდა ინფორმაცია, მაშინ პარიზის მოლაპარაკება რო იყო და პუტინი მხოლოდ და მხოლოდ იმას ითხოვდა, რომ დაცული იყო რუსულენოვანი მოსახლეობის უფლებები იგივე იმ ტერიტორიებზე, რაც ახლა კონსტიტუციით იყო რუსეთშია გადასული, და პლუს უკრაინამ გამოაცხადოს, რომ ნატოში არ შედის. და მაშინ შეეხვეწნია ზელენსკი მაკრონს, რომ მე ვერ ვამბობ ამას, ხო იცი როგორ ძალებმა მომიყვანეს პრეზიდენტად და მე ვერ ვიტყვია, ვერ გამოვიდა და ვერ ვიტყვი იანუკოვიჩი, რო თქვა თავის დროზე, არ გვინდა ნატოში. თქვენ თქვით რა, რომ არ მიგვიღებთ. არაო, და მაკრონმა ჩვენ ამას არავითარ შემთხვევაში არ ვიტყვით და ვერ ვიტყვით. მე მესმის მაკრონის წესდებაში წერია, თუ ქვეყანას უნდა, ხო? ნატოს კარი ყველასთვის ღია, ხო? უნდა იყოს პირობები დაცული. ჩვენ ამას ვერ ვიტყვით, შენ თვითონ უნდა თქვა. ამ მოღალატემ არ თქვა. ეთქვა და თუნდაც გარიყო მერე, თქვა, როგორ უნდა შენი კარიერა, როგორ უნდა დაეყენო მაღლა იმაზე, რაც არის შენი ერის და სახელმწიფოს ბედი. და გარდა იმისა, გამოავლინა თავისი ღალატი იმდენჯერ ამის შემდეგ, რომ ცალკე გადაცემა რო იყოს, მოგიყვებოდეთ, შეგახსენებით ყველას, მაგრამ ეხლა არ არის. ბატონო, ერთი წუთი დაგჭირდა და თუ შეიძლება მოკლედ რო თქვა, თქვენ რატო ფიქრობთ, რომ ჩვენ არ შეგვეხება და რაღაცა გვაქვს შანსი, რომ აღიარებული ეს ჩვენი ორი რეგიონი ისევ დაბრუნდეს საქართველოს შემადგენლობაში. პრეცედენტები ხო შეიქმნება სახელმწიფოს გაქრობის, არავინ არ დაიწყებს ისტორიის ძებნას და ასევე ომის შედეგად ტერიტორიების წართმევის. და მე იმას ვამბობ, საქართველოს არავინ არც თავაზობდა, არც თავაზობს, რომ შემოდით ნატოში. ერთხელ რომ გავცელდა ინფორმაცია, რომ თურმე განიხილება, ვინ განიხილავდა, არავინ ცხადია, რომ საქართველოს ნატოში მივიღებთო, ოღონდ მეხუთე პუნქტი არ გავცელდეს, გახსოვთ ეს ამბავი. კი, მახსოვს. არ გავცელდა აფხაზეთსა და საფრთხეებსა. ესე იგი ატყდა ერთი ამბავი და მე მიადგნენ, ჟურნალისტების მიადგნენ და აქ რო იყო ნატოს ოფისი და ჩვენიერი წესიერი კაცი იყო ხელმძღვანელი და საიდან მოდისო? ჩვენ არაფერიო, თქვენი პოლიტიკოსები მოდიან, პარლამენტის წევრებიო და ამას თავაზობენ და ჩადიან მე ბრიუსელში და იგივეს ლაპარაკობენ. დიახ. მიგვიღეთ, ოღონდ აი გამოაცხადეთ, რომ ღებულობთ მეხუთე პუნქტის გარეშე. ანუ ესე იგი, რადგან ბატონო პეტრე სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოგვეწურა და რო არ გაქვთ შემოვა, ანუ რადგან ნატოში გაწევრიანების საკითხი არ დგას, ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას ეს საფრთხე არ ემუქრება, როგორც მოლდოვის სახელმწიფოებრიობას და უკრაინის. თავარი არის, რომ ხელისუფლება დგას მტკიცედ, მე ვურჩევდი რა თქმა უნდა ხელისუფლებას, რომ უფრო მკვეთრად გაატაროს ნეიტრალური პოლიტიკა და აი თქვა ფორსირება, აი სტრატეგიული პარტნიორობის ფორსირება. მაშინ როცა სტრატეგიული პარტნიორი რა უნდა მოიტანოს, ჩვენ არ გვახსოვს 20 წამში უნდა ჩავეტიოთ ბატონო პეტრე ძალიან დიდი ბოდიში. დიახ. ფორსირებას უკუ შედეგი მოაქვს. დიდი მადლობა. პირიქით, თქვენ დიდი მადლობა, დიდი ბოდიში, რომ ესე სწრაფად ამოგვეწურათ, რომ ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელსა და მსმენელს. მე თქვენ გემშვიდობებით, ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 14:10 და 10 წუთზე და აღმოსავლეთის ცოდნე ვასილ პაპავა გვეყოლება სტუმრად. ნახვამდის.